შვიდას კაცი იქნება აღშენებული დროს და სიკვდილე დროულად ტიპის დროს. ანუ ექსპერტიზა გავლილი პროექტი. დღეს ჰქონდა ჩვენ მორიგი შეხვედრა ამ კომპანიასთან, რომელიც აპირებს ენაკში თანამედროვე სტანდარტის ცემენტის ქარხნის. იყო მუშაჯგუფი ჩამოსული ჩინეთიდან, რომელიც უშუალოდ იქნება დაკავებული მშენებლობით. გავიარეთ კიდე დეტალები ამ შეხვედრაზე. ისევ დავსვით საკითხი, რომ სამუშა ხელი უნდა იყოს ადგილობრივი, როგორც მშენებლობის პროცესში, ასევე მშენებლობის შემდეგ და ექსპლუატაციაში შეშლის შემდეგაც. დაახლოებით 80% მოვითხოვეთ, რომ იყოს ადგილობრივი დასაქმებული, რასაც მივიღეთ, რაზედაც მივიღეთ თანხმობა. ამის გარდა ჰქონდა საუბარი, რომ სანამ ეს პროექტს წარმოადგენენ, იყოს ფართო მასშტაბიანი პრეზენტაცია მოეწყოს, იყოს ინფორმირებული მოსახლეობა, თუ რა ქარხანა კეთდება, რა მასშტაბის და რა სტანდარტის ქარხანა იქნება, რომ იყოს ხალხი უზრუნველყოფილი, მთლიანად საინფორმაციო უზრუნველყოფა მოხდეს ხალხის, და აი ამის მერე დაიწყება უკვე პროექტის განხილვა დეტალურად და დაიწყება სამუშაოები. დაახლოებით, როგორც ითქვა, მშენებლობის პროცესში დასაქმდება 700 ადამიანი, საიდანაც 80% იქნება ადგილობრივი მოსახლე. ქართული სამშენებლო მასალების კომპანია თავის ჩინ პარტნიორებთან ერთად აპირებს სენაკის რაიონში ცემენტის წარმოების დაწყებას. ეს იქნება უნიკალური ქარხანა თავისი მოცულობებით, თავისი შესაძლებლობებით, ასევე უნიკალური იქნება თავისი თანამედროვეობით. ქარხანა იქნება უნიკალური რამდენიმე მიმართულებით. ერთი იქნება თავისი მოცულობით, მეორე იქნება თანამედროვეობით, და თანამედროვეობაში სწორად ვიგულისხმე ის, რომ გარემოს დაცვითი ყველა სტანდარტი იქნება დაცული. ეს იქნება უმაღლეს ხარისხის ქარხანა, და ამ მხრივ ადგილობრივ მოსახლეობას მინდა გარანტია წარუდგინე, რომ მათ არანაირ საფრთხე არ ემუქრებათ არც ბუნებას და არც მათ პირად ჯანმრთელობას. იგეგმება მშენებლობის დაწყება მომდევნო თვის დასაწყისში. მშენებლობის პროცესში დასაქმებული იქნება 700 ადამიანზე მეტი და წარმოების პროცესში 500 ადამიანზე მეტი. ძირითადად ამ რაოდენობა დასაქმებული ადამიანებისა იქნება ადგილობრივი მოსახლეობა, და ჩვენ პარტნიორებთან ერთად გეგმავთ იმ სტაფის ჩანაცვლებას, რომელიც იქნება სპეციალისტები, თქვა უცხოეთიდან ჩამოყვანილი, რომ ეს ჩავანაცვლოთ, ჩამომავლოთ, მოახდინოთ ადგილობრივი კადრების ტრეინინგი, მათი გადამზადება, რათა მთლიანად 100%-იანად ქართული მოსახლეობა იყოს დასაქმებული. პროექტი მხარდაჭერილია საქართველოს მთავრობის მიერ, ჩართულია საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, აწარმოეს საქართველოში ფარგლებში, ამ პროექტის ფარგლებში იქნა ტერიტორია გადმოცემული. გარემოს დაცვის სამინისტრო არის ჩართული ძალიან აქტიურად, და ადგილობრივი მთავრობა, რა თქმა უნდა, რომელიც პრინციპში ხარჯს გვიჭერს, ჩვენ გვერდით არის, და დიდი მადლობა ბატონ გოჩას პირადად დახმარებისთვის და თანამდებობისთვის.